Constantine Eristavis სახელობის ქირურგიის ეროვნული ცენტრი ქალაქ თბილისში რეგისტრირებული მოსახლეობის 50-დან 70 წლამდე ქალებსა და მამაკაცებს სხვილი ნაწლავის კიბოს სკრინინგს სთავაზობს. Სკრინინგი თბილისის მერიის ფინანსური მხარდაჭერით ხორციელდება. Შესაბამისად, პაციენტებს აქციით გათვალისწინებული კვლევების ჩატარება სრულიად უფასოდ შეუძლიათ. Ქირურგიის ეროვნული ცენტრი ამა წლის 18 თებერვლიდან ჩართულია ქალაქ თბილისის მერიის კოლორექტალური სკრინინგში. კოლორექტალური სკრინინგი გულისხმობს შემდეგს: სორი და მსხვილი ნაწლავის პათოლოგიების ადრეულ დიაგნოსტიკას და მის შემდგომ კურნალობას. პაციენტი მოდის ჩვენთან კლინიკაში კონსულტაციაზე. Consultații შემდეგ pacienți ენიშნება გარკვეული დიეტა, გარკვეული დიეტის შემდეგ პაციენტი აბარებს განავლის ანალიზ ფარულ სისხლდენაზე, ანუ ფობ ტესტი ვარდება, დადებითი ტესტის შემთხვევაში გადავდივართ მეორე ეტაპზე. Მეორე ეტაპი გულისხმობს ენდოსკოპიურ გამოკვლევას, ანუ კოლონოსკოპიას, სწორი და მსხვილი ნაწლავის გამოკვლევას, მის შემდგომ მკურნალობას, ტაქტიკის შერჩევა ხდება დიაგნოსტიკის შემდეგ. საჭიროებისას გამოკვლევის დროს თუ აღმოაჩენთ სიტყვაზე პოლიპი, იქნება სიმსივნური პათოლოგია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, სხვილი ნაწლავის პათოლოგიების დროს ხდება ბიოპსიის აღება, ანუ ქსოვილის გამოკვლევა, რათა შევისწავლოთ ჰისტომორფოლოგიურად. სიმსივნური პათოლოგიის აღმოჩენის შემთხვევაში დაუშვათ აღმოვაჩინეთ გამოკვლევის დროს პოლიპები. მისი მკურნალობა ხდება ორი მეთოდით. არის ენდოსკოპიური მეთოდით მისი მოცილება, ენდოსკოპიური წესით, ანუ კვლავ კოლონოსკოპიური მეთოდით, ან ჩვენს კლინიკაში ძალიან წარმატებით ჩატარებულა არაერთი ოპერაცია ლაპარასკოპიური მეთოდით. ეს შეიძლება სხვილი ნაწლავის მარცხენა მხრივი ჰემიკოლექტომია, სიგმის რეზექცია, სწორი ნაწლავი წინადაბალი რეზექცია, ასევე პერიანალური მიდამოს ამოკვეთა კენიუ მაილსის ტიპის ოპერაცია, რომელიც ტარდება ლაპარასკოპიული მეთოდით. თბილისის მერიის კლინიკაში ჩართულია ქალაქ თბილისში ჩაწერილი მოსახლეობა 50-დან 70 წლამდე და ზუსტად ეს კლინიკი ითვალისწინებს ადრეულ ეტაპზე აღმოვაჩინოთ ის პათოლოგიები და დროულად მოხდეს ეს დიაგნოსტირება და შემდგომი მკურნალობა. თანამედროვე მატერიალურ-ტექნიკური ბაზით აღჭურვილი და მაღალკვალიფიციური სამედიცინო გუნდით დაკომპლექტებული ქირურგიის ეროვნული ცენტრი მსხვილი ნაწლავის კიბოსა თუ სხვა ონკოლოგიური პათოლოგიების დიაგნოსტირებისა და მკურნალობისთვის ხელსაყრელ და სანდოობით გამორჩეულ კლინიკას წარმოადგენს. Ქირურგიის ეროვნული ცენტრი რატომ დაირჩიეს პაციენტმა? Რომ ჩვენს კლინიკაში, ქირურგიის ეროვნულ ცენტრში, ბოლოთაობის ოლიმპუსის ბოლოთაობის აპარატით ტარდება ეს გამოკვლევა. ამ აპარატის უპირატესობა ის არის, რომ ადრეულ ეტაპზე შეიძლება სპეციალური რეჟიმი აქვს ამ აპარატს. მსხვილი ნაწლავის ლორწოვანის და ლორწქვეშა შრის დათვალიერება ხდება დეტალურად და ადრეულ ეტაპზე ხდება სიმსივნის აღმოჩენა. ეჭვის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ვაკეთებთ ბიოპსიას და შესაბამისად მიმდინარეობს უკვე შემდგომი მართვა ონკო მიმართულები. ჩვენს კლინიკაში არის ახალი დეპარტამენტი გახსნილი, ქიმიოსხივური თერაპიის ახალი დეპარტამენტი, სადაც სიმსივნური პათოლოგიის აღმოჩენის შემთხვევაში აქ ერთვება აუცილებლად კლინიკური ონკოლოგები, რადიოთერაპევტი. კიბო განაჩენი არ არის მაშინ, როცა დაავადების დიაგნოსტირება დროულად, ადრეულ სტადიაზე ხდება. მსხვილი ნაწლავის კიბოს უფასო სკრინინგისთვის მიმართეთ ქირურგიის ეროვნულ ცენტრს. აღნიშნული სკრინინგ აქციით სარგებლობისთვის დარეკეთ ნომერზე 577 119 119 202 25 25.